მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალი ტარო. ასეთ თემაზე, თუ როგორ ხედავს მთელი კვირის, აი ამ 7 დღეს, 6 დღეს უფრო სწორად. 6 დღეს თვარის ფაზების მიხედვით მშვენიერი კარგი პერიოდია, ვისაც დაწყებული აქვს რაღაცა საქმე, ვისაც უნდა რომ დაგეგმოს რაღაცა, ეს არის შესანიშნავი პერიოდი. დაგეგმვა, დაპლანვა, ის არა ქვია, მიზნების დასახვა, მკურნალობის დაწყება, რაღაცა პროცესების ჩაშვება და ასე შემდეგ. და აგრეთვე განხილვა და კიდევ რა იცით. აი ჩაღრმავება რაღაცა საქმეებში, ჩაღრმავება, როგორ უნდა მოხდეს, რანაირად უნდა მოხდეს, რანაბიჯები უნდა გადადგა და ასე შემდეგ. ეს არის შესანიშნავი პერიოდი. ეხლა კი მივყვეთ კვირის დღეებს. ზოგადად კვირას შევხედოთ, როგორი ხასიათის იქნება კვირა ჩვენთან მიმართებაში, თქვენთან მიმართებაში და მის თქვენთან ერთად. რამდენადაც მიმდინარეობს საჯარო გასვლა. აქ ჩანს კვერთხების რაინდი, კვერთხების მეფე და კვერთხების ტუზი. მთელი კვირა მოკლედ არის ძალიან ენერგიული, ძალიან ცეცხლოვანი, ძალიან მიზანდასახული, ძალიან რწმენი, ძალიან პროდუქტიული, ძალიან ენერგიული, სულ ცეცხლოვანი ენერგიები, სულ ინტერესი, სულ მოქმედება, სულ დვიჟენიობა. აი ნახეთ, უნდა გაჩვენოთ. ნახეთ რა ხდება, სულ კვერთხების სამივე არკანი ამოვიდა კვერთხების. მიმდინარე კვირა იქნება ძალიან საქმიანი, ძალიან მიზანდასახული, ძალიან აქტიური და ძალიან მოქმედი, ასე ვთქვათ. თუ დაუშვათ რამის დაწყება გინდათ, აი ეს კვირა მართლაც ძალიან კარგი იქნება და თვარის ფაზაც შეგიწყობთ ხელს. ეხლა დავიწყოთ დღეების მიხედვით. ორშაბათი დღე. სამშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე. ხუთშაბათი. პარასკევი და შაბათი. აი ესე. ნახოთ ახლა მივყვეთ ხო? ორშაბათი დღე არის დასაწყისი. ნახეთ. ორშაბათი დღე არის დასაწყისი და აქ ჩანს ესეთი მთა, ხო? ძალიან ისეთ მეტაფორული გამოსახულება, საერთოდ ყველა არკანი და ჩვენ უნდა მივხვდეთ ახლა, უნდა გავშიფროთ ეს რა არის მთა. მთა ეს არის დასაძლევი რაღაცა პრობლემა, ხო? გორას რომ შევუდგებით, ეს ხო ძნელია, ხო, რაღაც აღმართს მიუყვებით ასე და ითხოვს დიდ ენერგიას. ეს საქმეც ითხოვს რაღაც გარკვეულ ენერგიას, ანუ რაღაცა მოქმედებას, ხო? მუშაობას, აქტივობას, ენერგიის ჩადებას. ეხლა ნახეთ რა ხდება. აქ არის პერსპექტივა, რომ ენერგიის ხარჯვის საფუძველზე თქვენ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს, მაგრამ არის კიდევ პერსპექტივის, რაღაც გარკვეული პერსპექტივის დაკარგვა. რაღაცა შეიძლება საქმე გაუშვათ ხელიდან. ანუ ერთს აღწევთ მეორის საფუძველზე, მეორის კისერზე გესმით, რაღაცა ან ვიღაცა ზარალდება. აი ამის მიხედვით, ამ არკანის მიხედვით. თუმცა თქვენ აღწევთ თქვენ ჩანაფიქრს. აქ არის ათიანის კვერთხები. ორშაბათი დღე, დაწყებული საქმე. და თქვენ მზადხართ, რომ გაუყვეთ ამ გზას და დაძლიოთ ეს სიმაღლეები და მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს. სამშაბათი დღე ეს არის ფიქრის დღე, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ფიქრის, საკუთარ თავის შენდობის, პატიების, გადაფასებების დღე, დაფიქრების დღე. აი რომ განმარტოვდება ადამიანი და რომ დაფიქრდება, რომ ეს რატო გავაკეთე, ეს არ უნდა გამეკეთებინა და აი ნუ რაღაც ასეთი რაღაცა. სამშაბათ დღეს ხედავს ასეთნაირად.
თან ამავე დროს თითქოს სამშაბათი დღე არაფრის გაკეთების დღე არ არის, იცით? თითქოს არაფრის გაკეთება არ გინდათ, რაღაცა სტაგნაციური, თითქოს ფიქრებში ხართ, სულ ფიქრები წაგიღებთ, ასე ვთქვათ, ხო? აი ფიქრები, ლოგიკა, რაღაცა სიტუაციებზე, სიტუაციების განსჯა და ასე შემდეგ. სამშაბათი დღე, სამშაბათი იქნება დაფიქრების, მოლაპარაკების, დალაპარაკების, აზრთა გაცვლა, გამოცვლის, გადაფასებების დღე. ორშაბათი, სამშაბათი და ოთხშაბათი შემდეგ. ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღეს არის თასების ტუზი. თასების ტუზი ეს არის ემოციები, ფიქრი, დაფიქრება, ნაწილობრივ თითქოს რაღაცაზე გული გწყდებათ, თითქოს იმედი აღარა გაქვს რაღაცის, აი რაღაცაზე გწყდებათ გული, იცით? რომ აი ეს უნდა წავიდეს, ეს უნდა დამთავრდეს. აი რაღაცაზე გეფიქრებათ. ეს თითქმის არის გაგრძელება სამშაბათის ინფორმაციის. სამშაბათის განწყობის გაგრძელება ეს ოთხშაბათი. გაყვებათ ოთხშაბათს. აი ეს განწყობა. სამშაბათს დაწყებული, აი ეს საუბრები, რაღაც განსჯა, ეს ასე იქნება, ისე იქნება გადაფასებები, საკუთარი თავის პატიება თუ არ პატიება თუ რაღაცა ესეთი მიდგომები და გრძელდება ოთხშაბათსაც, რომ რაღაცას ემშვიდობებით თითქოს, რაღაცაზე გული გწყდებათ თითქოს, რომ ეს ასე არ უნდა ყოფილიყო და რატომ არის მაინც ასე, მაგრამ ესეა, ესეთი ინფორმაცია. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, მივედით ხუთშაბათთან. ხუთშაბათთან დაკავშირებით, ხუთშაბათს რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ თითქოს. ასე გავაკეთო თუ ისე გავაკეთო, ისე გავაკეთო თუ ასე გავაკეთო, ფიქრობთ. რაღაცა ორი აზრი ერთმანეთს ეჭიდავება, ორი აზრი. როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, გავაკეთო თუ არა ეს, ანდა დაველაპარაკო თუ არა მას, შევიდე თუ არა ურთიერთობაში, შემოვუშვა თუ არა ეს პიროვნება, გადავდგა თუ არა ეს ნაბიჯი, წავიდე თუ არა საზღვარგარეთ, მოვკიდო თუ არა ხელი ამ საქმეს, ხო გესმით? აი რაღაც აი ესეთი კი თუ არა, კი თუ არა. Ну რაღაც აი ესეთი, ესეთ სიტუაციაში ხართ ოთხშაბათ დღეს. შემდეგ ხუთშაბათს. იცით რა არის? ეს თითქოს იწყება ეს პროცესი სამშაბათიდან. ფიქრი, სევდა და როვერ გადაგიწყვეტიათ რაღაცა. აი ეს ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი. პარასკევი. პარასკევს როგორ ვხედავთ? პარასკევს როგორ ვხედავთ? პარასკევს თითქოს მშვიდდება ეს ყველაფერი, წყნარდება, გაწონასწორება ხდება და აგრეთვე როგორ იცით, ხან რომ მოგეძალებათ სევდა და ხან კიდე რომ გიხარიათ რომ თითქოს გახვედით რაღაცა სინათლეზე. თითქოს ხედავთ რომ აი უკვე გამოჩნდა სინათლე და თანო გიხარიათ, მაგრამ ჯერ რაღაცა სიმყარე აკლია თითქოს ამას, გესმით? სიმყარე. თვითონ საფუძველი არსებობს, მაგრამ აი ამ საფუძველზე. აი როგორც ნახეთ, წარმოიდგინეთ, რომ აი კარგი მსხვილი ტოტია, ხო? ხის ტოტი. და ამ ტოტზე მაგალითად ვზივართ. და გვინდა რომ ამ ხეზე, აი ამ ტოტზე ავაშენოთ, ну რაღაცა პატარა ქოხი, ან ხეზე ავაშენოთ ქოხი. და ყოველ ქარზე ეს ქოხი ჭრიჭინებს რა, ავაშენოთ უკვე და ჭრიჭინებს, ხან იქით გადაიხრება, ხან აქეთ გადმოიხრება. არ არის სიმყარე, ხო ხვდებით? არა, და თვითონ ტოტი და საფუძველი არის კარგი. ხე კარგია, მაგრამ იმაზე რომ ავაშენე ქოხი და ჩემი სახლი, იქ ცოტა არაკომფორტულად გრძნობ თავს, იმიტომ რომ ყანყალებს. და ესე მგონია, რომ ეს ქარი რო ერთხელაც კარგი ძლიერი ქარი რო დაუბერავ, შეიძლება გადაატრიალოს ჩემი სახლი და საერთოდ გადმომაგდოს იქიდან. აი რაღაც ესეთი არ არის სიმყარე, გესმით? არ არის სიმყარე. და აბა ვნახოთ ერთი აი ამასთან დაკავშირებით რაღაცას, რო ვერ წყვიტავს ადამიანი რაღაც ისეთი სიტუაცია. ხო, თან რისი თქმა მინდოდა, გარდა იმისა, რომ ეს პერიოდი ძალიან კარგია ასეთი გეგმების განხორციელებისთვის და ასე ვთქვათ, დაპლანვისთვის და დაგეგმვისთვის რაღაცეების, ხო? თან ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ არავითარ შემთხვევაში ვალში არ გაუშვათ თანხა. არავითარ შემთხვევაში. აი უახლოვეს კვირაში, აი ამ ფაზაზე, ამ თვარის ფაზაზე არავითარ შემთხვევაში ვალში არ გაუშვათ ფული. ვინაიდან თქვენ აღმოჩნდებით თქვენ საკუთარი ფულის მათხოვარი, ასე ვთქვათ, მათხოვრად დადგებით იმ
იმ პიროვნებასთან, ვისაც მიასესხეთ, ასე ვთქვათ, ფული გესმით, საკუთარი ფულის დაბრუნებაზე გახდებით, არ ვიცი, პირდაპირ მათხოვარი და ძალიან დიდი ნერვიულობა შეიძლება შეგემთხვათ ამასთან დაკავშირებით. შემდეგ კვირა, არა შაბათი. შაბათი დღე. ესე იგი, გამაფრთხილებელი არის ეს, რომ ვალში ფული არ გაუშვათ, მორჩა. და შაბათი დღე არის მშვენიერი ექვსიანის კვერცხების, არა ტრიუმფალური სვლა, მინდა გითხრათ, რომ აი ეს დაწყებული რაღაცა საქმე, რომელზედაც მერყეობთ, რომელზედაც ნერვიულობთ, ფიქრობთ და ასე შემდეგ, საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დაალაგდება, დაწყნარდება. მარტო თქვენ არ ხართ, უნდა იცოდეთ თქვენს გვერდითგანან თქვენი კეთილის მსურველი ადამიანები და თქვენ მათი დახმარებით გელოდებათ ტრიუმფალური სვლა, ანუ გამარჯვება. აი ესეთ ინფორმაცია იყო ჩემ უკარგებო, მთელი კვირის ინფორმაცია. გავითვალისწინოთ მთვარის ფაზაც, რაც გითხარით და ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი კარგად განვითარდება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, თითეული თქვენი მოწონება, ანუ ვიდეოს ქვემოთ ნახეთ, აი ესეთი ნიშანია. და იმაზე თუ მოიწონებთ ხო, რაც უფრო მეტი მოწონება იქნება, YouTube-ის არხი უფრო დიდხანს მოგცემს უფლებას, რომ ასე ვთქვათ, ვიყოთ ჩვენი არხის პოპულარობისთვის, ლაიქების და მოწონებების რაოდენობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს ლაიქი არის თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩემთვის, ტაროსი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. აგრეთვე მომწერეთ რა თემაზე ჩაგიწეროთ საჯაროდ ეს ვიდეოები, რა თემა განვიხილოთ და ასე შემდეგ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი, წარმატებული და ბედნიერი კვირა დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.